ადამიანი უნდა გახდეს, მისი ნაწარმოები იქნება მოსმენის თუ წაკითხვის თუ დანახვის შემდეგ უკეთესი ვიდრე იყო. Სწორედ ასეთია გურამ დოჩანაშვილის ნაწარმოებები. Მკითხველი იმაზე უკეთესი ხდება, ვიდრე წაკითხვამდე იყო. Კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, წავიდა. Თანამედროვე ქართველმა კლასიკოსმა მთაწმინდის პანთეონზე უარი თქვა. Მისივე ანდერძის თანახმად საბურთალოს სასაფლაოზე შვილის გვერდით დაკრძალეს. Საზოგადოებამ უკანასკნელ გზაზე ისე გააცილა, როგორც დაიმსახურა, ხანგრძლივი ტაშით. დასაფლავებამდე სამების საკათედრო ტაძარში სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართა. წერილის ხსოვნას პატივი მიაგეს პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძემ, ქართული ეცნების თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ, კულტურის მინისტრმა თია წულუკიანმა და საკანონმდებლო ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებმა, ასევე ოპოზიციური პარტიების ლიდერებმაც. მინდა ყველას მოგისამძიმროთ და ახალგაზრდა თაობებს გისურვოთ, რომ ეს დღეები, ბოლო დღეები, ყველას გახსოვდეთ, იმიტომ რომ ეს დღეები იყო ტრაგიკული. Ჩვენ დღეს გურამ დოჩანაშვილს მივაბარებთ ქართულ მიწას, რამდენიმე დღის წინ დიდი მოღვაწე, ასევე ანზორ ერქომაიშვილი მივაბარეთ მიწას. მე ალბათ როგორც ძალიან ბევრი ქართველი და არაქართველი მისი შემოქმედების თაყვანისმცემელი გახლავართ და მისი წიგნები, მისი ლიტერატურა იყო გზამკვლევი ჩემი როგორც ადამიანის ჩამოყალიბების გზაზე. Პირადად ჩემთვის ის იყო უფროსი მეგობარი, რომელთანაც მქონდა ხშირი ურთიერთობა და საოცარი სიყვარული მქონდა ამ ადამიანის მიმართ, ისევე როგორც მისი ნაწარმოებების მიმართ. უდიდესი განძი, რომელიც ქვეყანამ დაკარგა, ასიაფასებს საზოგადოება კლასიკოს. კოლეგები იხსენებენ, რომ როგორც წერდა, ზუსტად ისე ცხოვრობდა, სიყვარულით და მოკრძალებულად. დიდი ხიდი ჩაინგრა წერლობაში. Გურამი როგორც წერლობაში იყო სუფთა, ისე პიროვნული თვისებებით იყო სუფთა, ლაღი, ბუნებრივი და ნამდვილი. საოცარი ადამიანი იყო. Რასაც წერდა, ისე ცხოვრობდა. ცხოვრებისგან მიდის, მაგრამ ტოვებს ყველაფერს, რაც ჰქონდა საუკეთესო ადამიანს ღვთისგან. გურამ დოჩანაშვილი 3 აპრილს ერთთვიანი ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის მწერალს მიღებული აქვს ლიტერატურული პრემია საბა. 2020 წელს კი თბილისის საპატიო მოქალაქის წოდება მიენიჭა. სამოსელი პირველი, კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, ვატერლოო ანუ აღდგენითი სამუშაოები, ეს გურამ დოჩანაშვილის ნაწარმოებების არასრული ჩამონათვალია. Თანამედროვე ქართულ კლასიკოს გაუმართლა, ხალხმა სიცოცხლეშივე დააფასა და შეიყვარა. 82 წლის ასაკში წავიდა, თუმცა ქვეყანას უნიკალური ნაწარმოებები და მისივე უკვდავი სახელი დაუტოვა.